30 წელია გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალი სამგორის მოსახლეობას სასმელი წყალი არ აქვს. 800 კომს სასმელი წყლის ყიდვა უწევს. ადგილობრივების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ბუნებრივი აირის არქონაცაა გამგეობაში კი აცხადებენ, რომ პრობლემების შესახებ ინფორმირებული არიან და სოფლის გამართულ წყალ მომარაგებას უახლოეს მომავალში დაიწყებენ. ახალი სამგორის პრობლემების შესახებ ჩვენ სიუჟეტში. სოფელ ახალ სამგორში ონკანიდან მომდინარე სასმელ წყალს იშვიათად ხედავენ. წყალს მოსახლეობა კვირაში ერთხელ წყალმზიდი ცისტერნიდან ყიდულობს. აქ 40 ლიტრი წყალი 60 თეთრიღის. ადგილობრივების თქმით, უწყლობა მოსავალი თითქმის გაანადგურა. ხავს ნაკვეთები გაუხმა, საგარმიდამო ნაკვეთები. პირად სარგებლობაში მყოფი ერთად მართლა საზრდოობდა. ახალი სამგორის მცხოვრებმა რეზო აფსია ორმა წყლის მზიდი იმიზნეს შეიძინა, რომ სოფელში წყალი აეტანა, თუმცა ამას ვერ ახერხებს, რადგან სოფლის ახლომახლო ყველა ონკანი გადაკეტილია. Ну, აქედან ვიღებდი წყალს, ძირითადად. მოვიდნენ, გადაკეტეს ესა. აქ რატო იღებ წყალსო, დამიწყეს სწორი. და მეორე დღეს რომ მოვედი, დასვარკებული იყო. აღარ შემომიშვეს. უწყლობა ახალი სამგორის ერთადერთი პრობლემა არაა. სოფელში ამ დრომდე შეყვანილი არ არის ბუნებრივი აირი. მოსახლეობის თქმით, ადგილობრივი ხელისუფლება ბუნებრივი აირის შეყვანას წლები აღპირდება. ხალხი ვიყოთ პრეზიდენტი. არ მომუშავებენ იმიტომ, რომ პოზიციაში ვარ, ოპოზიციაში ვარ. დე ეს ღებავენ იმიტომ, რომ წინასარჩევნო ამბავია, მოტყუებითი ამბავია. გაზი არ შემოვაქ. 2007 წელს რომ გაკეთდა, იმის შემდეგ არაფერი არ ყოფილა, აი ახლა კეთდება ცირფაი ძირიანო ცირფესვია და ყველა. არავითარი აქამდე არ ყოფილა. და როდის შევა გაზი? ამ წელს უნდა შევიდეს უკვე. ამ წელში აუცილებლად შევა. ახალი სამგორის მოსახლეობა გამართული წყალმომარაგების მოლოდინშია. გასადენი მილების შეღების პროცესს კი მხოლოდ წინასაარჩევნო კამპანიას უკავშირებს.